ვისი დავალებით მოქმედებთ თქვენ? როის დავალებით? აი ვინ გითხრათ, რომ დავშათ, უნდა დასუფთავებულიყო, ანის უნდა დაანგრეულიყო, უნდა ახალი აშენებულიყო. თავრობამ. და კონკრეტულად ვინ? გამგებელმა? კი. ლევან ბაღაშვილი. არ ვიცი სახელმწიფოს. და გამგებელმა გითხრათ, რომ მომხდარი არ გაკეთებულიყო, ანუ დემონტაჟი აშენებულიყო, ახალი შენობა გაგესუფთავებინათ. პროექტი მზადდება, გენიცოლი, უნდა გაკეთდეს რეაბილიტაცია ამ ზღვის. რა გაინტერესებს? არა, მაინტერესებს აი ვინ გითხრათ თქვენ უშუალოდ, რომ აი ხელშეკრულებები აქვთ მუშებს? ხელშეკრულებები მუშებსაც აქვს, ფირმასაც აქვს, გუბერნიასთან და ყველასთან. აი შეხვალ შემოვალთ, ახლა დავიწყეთ იმას. А да есть территория в исполнобелобаше. სახელმწიფო მფლობელობაში. ნამდვილად იცით? ნამდვილად ვიცი. აი ეს ობიექტი არის იმ ყადაღის აქტში შესული, რომელიც არ უნდა განადგურებულიყო. მე რომ დღეს ეს არ განავაცხადო, გუშინ პოლიციაშიც ვიყავი. მე რომ მე დღეს არ განვაცხადო, მე უნდა ამაზე პასუხი ვაგო. და მოგიყვანათ აქ და მინდა გაწერ. იყო ნუკრი შანშიაშვილი, იყო გუბერნატორი. სულ აქ იყო იუსტიციის მინისტრიც აქ იყო, გუბერნატორიც აქ იყო. იუსტიციის მინისტრი ვინ აქვს, არ იცი? არა. ადეიშვილი იყო? დიახ. აქ იყო ადეიშვილი? მეს დოკუმენტები რაც მაქვს, რომელიც ჩემს საკუთრებას ადასტურებს და დღემდე არავის არ გაუუქმებია და საქალაქო სასამართლომაც სადაოთ არ გახადა ეს ქონება, რომ შენი როგორ არის ეს ქონება და არავის არ გაუუქმებია, დღეს მე როგორც მესაკუთრე ისე ვაცხადებ, რომ ეს ქონება არის ჩემი და ხელყოფილი და განადგურებული თქვენს მიერ. სისხლის სამართლის პასუხისმგებლობაზე ლაპარაკი და ჩემი გირაო შესაძლებელია წინასწარი პატიმრობა გამიხდეს მე საპატიმროთი და რაზე წავალ ციხეში ვერ გავიდე მე რომ ეს განაცხადი არ გავა კეთო. ჯერ კანონის თანახმად, ჯერ ჩამომართვან, ჯერ გამიუქმონ, ჯერ ეს სადაო გამხდარი რომელიც არის და დაკადაღებულია, ყადაღა მოხსნან და გამაფრთხილონ რომ ყადაღა მოხსნილია ქალბატონო შარმაზანაშვილი და ღმერთმა სიკეთეში მოგახმაროთ სულელა გავალ გამიხურავ და გარეთ ხალს არ ამოვიღებ, მაგრამ დღეს რომ სხვანაირად წავიდე სიტუაცია, კედელაშვილია ცხადებს, არა ჩემი არ არის და მე ჩემი ფულებით არაფინანსდება. საკრებულო და გამგეობა აცხადებს ჩემი ჩვენი ფულებით არაფინანსდება. ვირაფინანსებს ეგ მაინც მითხარით საიდან მოდის ეს ფინანსები, რომ ის დოკუმენტი დავინახო, რაც უარ შეიძლება ესე არა. აპარატის უფროსებთა და ორივენი მიცხადებით ზევით, თქვენით, არაფერი არ ვიცით ჩვენ. არაფრის აქვს ხოში ქალბატონულია. ის მაინც მითხარით ვინ აკეთებს? არაფერი არ ვიცით. Ну, არ ვიცი და არ ვიციან. ეხლა იძულებული ვარ, რომ როცა მე საჭირო დოკუმენტაციას და ინფორმაციას ჩემს გასამართლებლად ვერ პოულობ, ღმერთო დიდებულო და უფალო აღერ ელვის წინაშე ვამბობ. მე რომ იურისტი არ ვყოფილიყავ და ჩემს საქმეს ძალიან, იმიტომ კი არა, ძალიან კარგი სპეციალისტი არ ვყოფილიყავ, მე იმხელა ფსიქოლოგიური ზეწოლის ქვეშ ვარ მოყოლილი 3 წლის განმავლობაში, რომ მე ეხლა ისევ პატიმარებმა ვყოფილიყავი. ყადაღის დადების შესახებ 12 თებერვალი 2009 წელი. სასამართლო სისხლის სამართლის საქმეთა მოსამართლე მაკა გველესიანის 2000 წლის არა 2000-ის არ არის დაიფიქსირებული 29 იანვარს გაცემული ქონებაზე ყადაღის დადების შესახებ ბრძანების საფუძველზე მოახდინე სოფერ ჯაფარიძეში მცხოვრები ლია შარმაზანაშვილის შემდეგ ქონების დაყადაღება. დედოფლისწყაროს რაიონის სოფელ ჯაფარიძის ტბის ჩრდილო აღმოსავლეთის სანაპირო ზოლი. მასზე არსებული შენობა ნაგებობებით, რომელიც არის ამორტიზებული, არ აქვს კარები, ფანჯრის ჩარჩოები, კედლები არის დაბზარული. კალათბურთის მოედანზე არის დარჩენილი მხოლოდ ასფალტის საფარი, ხოლო ინფრასტრუქტურა არ არის. გზა არის ამორტიზირებული, არ არის ელექტროგანათების სისტემა. 10 ჰექტარი მიწის ნაკვეთი ფართობი, რომლის ნაწილის დაკავებული ნაძვისა და სხვა ნარგავებით. ზემოაღნიშნული ქონების შეფასება საჭიროებს აუდიტორულ შემოძებას. ყადაღად დადებული ქონების გასხვისება ან დაზიანება გამოიწვევს პასუხისმგებლობას. ოქმი წაკითხული იქნა ხმამაღლა ჩაწერილია სწორედ და ამის სინამდვილეს ვადასტურებთ ხელის მოწერით ვალერი მჭედლიშვილი, ჭუჭულაშვილი, ვლადიმერ სოფლის რწმუნებული იყო, ვლადიმერ ბეულაშვილი იყო აუდიტისისა და ვალერი ლეკაშვილი ოქრის შემდგენი, რომელიც არის სოფელ დეტექტივ გამომძიებელი ვალერი ლეკაშვილი. ვიტრო ესენ ინგრეოდაო და ვინმე რო შესულიყო დაეცემოდაო და იმტომ ხდებაო ამის გაკეთებაო და აი რამდენი სახლი ინგრევა, რატო არ შედიხართ იმ სახლებში და რა გინათ ეხლა პოლიტიკო რა სადუნა შევიდეთ? ჭერი არ დაეცეთ ადამიანს. სადუნა შევიდეთ, სხვის სახლში რომ შევიდეთ? ესეც სხვისი არის. მე არ ვიცი რა სხვისი. ოფიციალური საფუთი აქვს ადამიანს. კომპანია ხიდი. თქვენ დირექტორი ვინ არის? უფროს თუ შეიძლება? არ ვიცი, ახალი დაწყებული ვაგენოცალი და ეს კომენტარო. ეს
პასუხისგებლობა მაკისრია მე და მოიხსნა ეს პასუხისგებლობა, რომ არ მაგებინონ მე ამაზე პასუხი. ვათვითცნობიერებ ამ აქტის, დაყადაღების აქტის მნიშვნელობასა და კანონიერებას. მიუმართე განცხადებითაც პოლიციას, რომ დაიწყოს გამოძიება აღნიშნულ ფაქტთან დაკავშირებით, ვინაიდან ყველა ყველას მიმართ უშეეს ხელს და არავინ არ ვიცი დღეის მდგომარეობით ვის დავდო ბრალი და ვინ დავადანაშაულობ.